საღამო მშვიდობისა, მედია კავშირი ობიექტივი განაგზობს მაუწყებლობას პირდაპირ ეთერში თქვენ უყურებთ და უსმენთ ობიექტივის ღამის სტუდიას, მე ჟურნალისტი ბონდო მძინარაშვილი ვარ. ჩვენმა საზოგადოებამ უკვე იცის, რომ 20-21 ივნისის პროცესებთან დაკავშირებით სისხლის სამართლის საქმეზე დაზუსტდა სამართლებრივი კვალიფიკაცია და შინაგან საქმეთა სამინისტროში გამოძიება გრძელდება სისხლის სამართლის კოდექსის 225 და 315 მუხლების მესამე ნაწილით. რაც გულისხმობს ამბოხებას სახელმწიფო ხელისუფლების დამხობისა და ხელში ჩაგდების მიზნით, რამაც მძიმე შედეგები გამოიწვია. ამ შედეგების თაობაზე ყველამ ყველაფერი იცის. მოკლედ, თუ კი აქამდე გამოძიება ჯგუფური ძალადობის ორგანიზების ხელმძღვანელობისა და მასში მონაწილეობის ფაქტზე დაიწყო, შემდგომ უკვე გუშინ ჩვენ შევიტყვეთ, რომ გაგრძელდა ამბოხების გზით სახელმწიფო ხელისუფლების დამხობისა და ხელში ჩაგდების მუხლებითაც. ძალიან მძიმე მდგომარეობა აქვს ეგრეთ წოდებულ ოპოზიციას ადამიანებს, რომლებმაც მოინდომეს პარლამენტის შტურმით აღება და სრულიად გულწრფელი პროტესტის საკუთარი პოლიტიკური მიზნებით გამოყენება. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარია სამართლის დოქტორი, პროფესორი ალექსანდრე ჩხიტაური და მასთან შევეცდებით ამ მოვლენების სამართლებრივ და პოლიტიკურ შეფასებას. საღამო მშვიდობისა, ბატონო ალექსანდრე, დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. მოდი დავიწყოთ უპირველესად სამართლებრივად შეფასება. თავიდან დაიწყო გამოძიება ჯგუფური ძალადობის ორგანიზების ხელმძღვანელობისა და მასში მონაწილეობით. მე უკვე ვთქვი, რომ შემდგომ უკვე ეს გადავიდა სახელმწიფო ხელისუფლების დამხობის და ხელში ჩაგდების მუხლებით. იყო თუ არა თავიდანვე ყველასთვის თვალნათელი, რომ სახელმწიფო დაწესებულებაში უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში შეჭრა, რა თქმა უნდა, არ იყო მხოლოდ ძალადობის ცალკეული აქტი და სრულიად ბუნებრივია თავიდანვე ემსახურებოდა იმას, რომ სახელმწიფო დაწესებულების ხელში ჩაგდებით, სახელმწიფო დაწესებულებაში შეჭრით, სწორედ უნდა დაწყებულიყო ის პროცესი, რასაც ქვია ხელისუფლების დამხობა და ხელში ჩაგდება. მოგესალმებით ბატონო ბონდო, მივესალმებით ჩვენს საზოგადოებას, მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. ვიდრე აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით დავიწყებდეთ საუბარს, პირველ რიგში მინდა პატივისცემა გამოვხატო იმ ახალგაზრდების მიმართ, რომელიც აი ამ პროვოკაციას მე ვიტყოდი მართლაც და პროვოკაციას გარკვეული ძალების მიმართ დაგეგმვის და შემდგომში უკვე განხორციელ პროვოკაციას სხვადასხვა ფორმებით ანუ ზიანი მიადგათ ამ ხალხს და მართლა თანაუგრძნობ, იმიტომ რომ ძნელია ჯანმრთელობა შერყეულ ადამიანებს აუხსნა ეხლა ის მდგომარეობა, თუ ვისი ან ისინი ითხოვენ სამართლიანობას და სამართალს და იმ შედეგებზე პასუხისმგებელ პირთა დასჯას, რომელიც ამ ყველაფერში იყო. ბატონო ბონდო, და კიდევ ერთი რა თქმა უნდა, ჩვენ გვესმის ამ წლების მანძილზე რიტორიკა ხელისუფლების დამხობის, ძალადობრივი გზით დამხობის და ეს გამოჩნდა, რამდენი არჩევნები ჩატარდა ამ ქვეყანაში, მუდმივად გარკვეული ძალები ითხოვდნენ ხელისუფლების დამხობას გარკვეული მეთოდებით, სხვადასხვა აკრძალული მეთოდებით. სხვათა შორის გუშინ დღეს უпроსწორად რაც პროკურატურამ განაცხადა, თუ ეს ფაქტები დადასტურდება და თუ ამის მტკიცებულებები მოიპოვება და არის ამის მტკიცებულები, ეს არის უმძიმესი ბრალდება აღნიშნული პირების მიმართ. და მე მოუწოდებდი იმ პოლიტიკურ პარტიებს, რომლებიც მოუწოდებდნენ ხალხს შტურმით აღებისკენ, რომ ბოდიში მოუხადონ საზოგადოებასაც და იმ დაზარალებულ ადამიანებსაც და ვიყენებენ მანიპულაციის საშუალებად მათ ტკივილს ეხლა რასაც განიცდიან. რა თქმა უნდა, ერთ შეხედვით თუ ჩვენ დავაკვირდებოდით მოვლენებს თავიდან როგორც დაიწყო ეს ყველაფერი უკავშირდება, ანუ ჩვენ შედეგზე გვაქვს ორიენტაცია, ანუ რა შედეგის დადგა. თორემ სამართალში არსებობს მიზეზ-შედეგობრივობის კავშირი. ანუ ის შედეგი რაც დადგა, რამ გამოიწვია, ხო? თავიდან გარკვეული, რა თქმა უნდა, სამართლიანი პროტესტი გამოიწვია რუსი დეპუტატის პარლამენტის თავმჯდომარის სავარჯოში ჩაჯდომა. ეს პროტესტი გავრილოვის პარლამენტის თავმჯდომარის სავარჯოში ჩაჯდომა, რა თქმა უნდა, მართლაც გულწრფელი იყო, მაგრამ აი დღეს და გუშინ ჩვენ მოვისმინეთ, რომ ბოკერიას პარტიის წარმომადგენლები ამზადებენ ეგრეთ წოდებულ გავრილოვის სიას, იმ დეპუტატების ჩამონათვალს, რომლებსაც უფლება არ უნდა ჰქონდეთ შემოვიდნენ საქართველოში. მე მაგალითად რამდენიმე წლის წინ დავაყენე საკითხი 19-ში აქ ამ სტუდიაში, ზუსტად 19 ივნისის წინა დღეს
დავით უსუფაშვილთან საუბრის დროსაც აღნიშნე და პირველზე გამოსვლის დროსაც თქვი, რომ 2008 წლის 26 აგვისტოს შემდეგ, ანუ მას შემდეგ, რაც რუსეთის პრეზიდენტმა, მაშინდელმა პრეზიდენტმა აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის სახელმწიფოები ამ ფორმით შესთავაზა მსოფლიო თანამეგობრობას და აღიარა მათი დამოუკიდებლობა და მერე ფედერაციის საბჭომ და სახელმწიფო დუმამ რუსეთის ეს დაამტკიცა, ამის შემდგომ ყველა ეს ადამიანი თავიდანვე უნდა ყოფილიყვნენ სპეციალურ სიაში შეყვანილი, რადგან მათ უარყვეს საქართველოს სუვერენიტეტი, ისინი არ ცნობენ ტერიტორიულ მთლიანობას გაეროს მიერ აღიარებულ საზღვრებში და შესაბამისად მათ არ უნდა ჰქონდეთ უფლება, რომ საქართველოს შემოვიდნენ. დღეს ჩვენ ვხედავთ, რომ ბლოკერიის პარტიის წევრები სწორედ ამ ინიციატივას აყენებენ. დაგვიანებული ხომ არ არის და თუ კი ეს ადრე გაკეთდებოდა, ეს მიზეზი გავრილოვის, ასე ვთქვათ, პარლამენტში გამოჩენაც უკვე აღარ იქნებოდა და შესაბამისად არც ის არ მოხდებოდა, არც ის ძალადობა და არც ეს საქმეების აღძვრა სახელმწიფო ხელისუფლების დამხობის სტანდარტი, რომელსაც საზოგადოება ამდენი წლების მანძილზე უყურებთ, პირში წყალი გვაქვს ჩაგუბებული და ველოდებით, რომ ხელისუფლება და შესაბამისი ორგანოები დაადგენენ თუ რა მოხდა მაშინაც 2008 წლის აგვისტოში. და რა მოხდა ახლაც აი ამ პროვოკაციის დროს, როდესაც პარლამენტის თავმჯდომარის სავარძელში აღმოჩნდა ოკუპანტი ქვეყნის პარლამენტის წევრი, რა მოხდა, როგორ მოხდა, ვინ შეიყვანა და შემდგომში ის პროცესები როგორ განვითარდა. ნუ ერთი შეხედვით როგორც გარედან ჩანდა, ანუ სატელევიზიო საშუალების დაკვირვების შედეგად, ნუ ეს იყო ის ფაქტი, რომ მხოლოდ ხელისუფლების ორგანოებმა მიიწვიეს თითქოს იქ ეს პატივცემული უსიყვარულო. მართლმადიდებლობის საპარლამენტო ასამბლეის მასპინძელი ქვეყანა საქართველო იყო და სულად ბუნებრივია ხელისუფლება იყო მასპინძელი. აღთქვა ოპოზიციას, მათ მასპინძლობაში ვერ დავადანაშაულებთ ჩვენ. მასპინძლობაში არა, მაგრამ თვითონ იმ განვითარებულ პროცესებში ეს შეიძლებოდა მშვიდობიანი გზით და ყველა თვითონ ხელისუფლებამაც კი დაგმო, როცა შესაბამისი გადაწყვეტილება მიიღო. ანუ გავრილოვის გაყვანით უნდა დამთავრებული იყო ყველაფერი. დამთავრდა ყველაფერი, მაგრამ შემდგომში უკვე გულანთებულმა ახალგაზრდობამ, ჩვენი თაობის ხალხმა, უფრო ახალგაზრდებმა, უფრო ხნიერებმა გამოხატეთ შესაბამისი პროტესტი, დაუგმეთეს აღნიშნული ფაქტი, ხელისუფლებამ მას დაგმო აღნიშნული ფაქტი და შემდგომში რა განვითარდა პარლამენტის წინ. განვითარდა ის, რასაც საზოგადოებამ მართლა არ ველოდით, რომ მსგავს მიმართულებას მიიღებდა და მიუხედავად იმისა, რომ ის მოწოდებები უკვე რამდენი ხანი რო ხელისუფლების ძალადობრივი გზით დამხობის, რაღაც მოწოდებების სხვა პარტიების, რაღაც სხვა კონკრეტული პარტიების მხრიდან გვესმოდა, ანუ რა მოხდა ის, რომ გაისმა შესაბამისი მოწოდება და აქ გამოგჩა ერთი ფაქტი, რომ წინასწარ პარლამენტის დეპუტატების სავარძლებში აღმოჩნდნენ სრულიად უცხო მოქალაქეები, პირები, რომლებიც შესაბამისი სიების, ანუ საშვები არის ცნობილი, რომ სალომე სამადაშვილის დაშვებული საშვებით შევიდნენ ის ადამიანები პარლამენტის შენობაში და პლენარულ სტომათა დარბაზში. ზუსტად აი აქ არ ვიცი მე როგორ და მაგრამ სამართალდამცავი ორგანოებს უკეთ მოიხსენება თუ დააყენეს საკითხი ხელისუფლების ძალადობრივი გზით შესვლასთან დაკავშირებით და ეს განაცხადეს საბამისი მტკიცებულებებიც ექნება და მე ვფიქრობ, რომ ის აღნიშნული ხალხი იმ სავარძლებში არ უნდა აღმოჩენილიყვნენ. ეს ზუსტად ერთ-ერთში გავდა ვარდების ეგრეთ წოდებულ რევოლუციას, რომელიც 2003 წელს განხორციელდა. ზუსტად მაშინაც მსგავსი მეთოდებით დაუშვეს გარკვეულ მოქალაქეებზე საშვები, მაგრამ დღეს უფრო სხვა ვითარება იყო, ანუ ხელისუფლებას აღმოაჩნდა ის ნება, რომ დროულად აღკვეთა მსგავსი პროვოკაცია, მაგრამ მოგეხსენებათ გარკვეულ პოლიტიკურ ძალებს არა მხოლოდ პროვოკაცია, არამედ ის რა მოწოდებებიც გაისმა იქ, რომ პარლამენტის შიგნით შევარდნასთან დაკავშირებით, ნუ გაკეთდა შესაბამისი მოწოდება და შემდგომში უკვე ჩვენ ხედავდით პირდაპირ ეთერში სამართალდამცავებზე მიტანილ შტურმს. მე მოსწრება 2007 წლის 7 ნოემბრის აქციის მონაწილე ვიყავი. პასიური ფორმით, აქტიური ფორმით, ყოველდღიურად გარკვეულ დღეების მანძილზე ვითარდებოდა ეს მოვლენები. დილა ადრიან სრულიად უმიზეზოდ არაფრის გამო, რაღაც 100 კაციც არ იყო შეკრებილი მოედანზე, გამოვიდა პარლამენტიდან შესაბამისი სადამსჯელო რაზმები და დაიწყეს ამ ხალხის გაზის მეშვეობით, ხელკეტების მეშვეობით დაშლა. ეს იყო მიტინგის დაშლა. მაგრამ რაც პარლამენტის წინ ვითარდებოდა,
ეს დაშლა არ იყო. ეს იყო თავდასხმის მოგერიება და მე კიდევ მიკვირდა რომ ამდენი ხანი გაუძლო პოლიციამ და ამდენი ხნის მანძილზე იგერიებდა იმ საშინელებასაც. რატომ იგერიებდა თქვენი აზრით? აი რა ხდებოდა მაგ დროს? ცხადი იყო, ნათელი იყო რომ მოძალადეები პოლიციელებს აზიანებდნენ, გაიტაცეს რამდენიმე დააზიანეს, ქვევით ცემდნენ სახეში და ასე შემდეგ. ხომ ამას ხო თვითონაც აკვირდებოდნენ ხელისუფლების წარმომადგენლები. რატომ დავასრულებ ხოლმე შეკითხვას შეიძლება? რატომ მივიდა საქმე მე-4 მე-5 შტურმამდე? რატომ არა პირველივე თქვათ შტურმის მერე? რატომ არ დაიწყეს მოქმედება სამართალდამცავებმა? ამ პროცესებს რომ ვაკვირდებით წლების მანძილზე, აი ამ პოლიტიკურ ძალას, ამ აგრესიულ პოლიტიკურ ძალას, რომელსაც ჩვენ ნაციონალურ მოძრაობას, ამის ნაციონალობასთან აკავშირებთ, ამ საერთოდ ეროვნულობასთან, მათ ძალიან ბევრი ლიდერს მე ყველას არ გულისხმობ, ვიღაც არიან თვითონ მოქალაქეებში, მათ მხარდამჭერებში, პატრიოტი და ეს კარგი ადამიანები, მაგრამ რატომღაც ამ წლების მანძილზე რა ვაკვირდებით პროცესებს, უნდათ რომ ის რა დანაშაულები და სისხლისღვრას თვითონ ჩაიდინეს, მსგავსი დანაშაულების და სისხლისღვრების თუ რაღაცა მსგავსი პროვოკაციების თანამონაწილე გახადონ დღევანდელი ხელისუფლება. და ალბათ მაგიტომ იკავებდა თავს ხელისუფლებაც, რომ არ უნდოდა პირველივე შტურმის ჯერზე მსგავსი მიტინგის თუ რაც იყო ეს პროვოკაცია, რაც განხორციელდა, ის კანონით მათთვის მინიჭებული სამართლებრივი საშუალებებით განხორციელებულიყო ამ ძალადობის აღკვეთა. ანუ მათ ალბათ ეგონათ რომ პირველი შტურმის, მეორე შტურმის, მესამე შტურმის გაჩერდებოდნენ, ალბათ ეგონათ ხო, მაგრამ სხვათა შორის ეს ბადებს ეჭვს რომ ეს შტურმი რომ აი ამდენი ხნის მანძილზე თვითონაც ხომ აღიარებენ რომ იქ იყო პოლიციის კორდონი, იქ იყო რაღაც გარკვეული ბარიერები. ანუ ხომ სად ეპატიჟები, ვისთან ეპატიჟები? ეს ბარიერები აიღეს ამათ და მიაყარეს სპეცრაზმელებს და სწორედ მაგ ბარიერებს ესროდნენ, რომლის მიღმაც იდგნენ სპეცრაზმელები, ის ბარიერები აიღეს აქციის აგრესიულმა მონაწილეებმა და ზედ გადააყარეს თავზე ამ სპეცრაზმელებს. ხელისუფლება თავს რომ თვითონაც არ აღმოჩენილიყო იმ სიტუაციაში, როგორც 7 ნოემბერს და ახლა ხომ აიგივებენ 7 ნოემბრის აქციას. ანუ არ უნდა დამსგავსებოდა სააკაშვილის ხელისუფლებას. ბატონო ალექსანდრე, რამდენიმე წუთში დავბრუნდებით ისევ პირდაპირ ეთერში და განვაგრძობთ საუბარი. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და განვაგრძობთ საუბარს პროფესორ ალექსანდრე ჩხიტაურთან. ბატონო ალექსანდრე, ჩვენ ხედავთ რომ ხელისუფლება სამართლებრივ, ასე ვთქვათ, პროცედურებს განაგრძობს და ძირითადად მოვისმინეთ იმის თაობაზე, რომ ოპოზიციის წარმომადგენლები, კონკრეტულად ერთი ძალადობის ორგანიზების ხელმძღვანელობისა და მონაწილეობის ფაქტზე პარლამენტის წევრ ნიკა მელიას მოუხსნეს, შეუჩერეს უკაცრავად იმუნიტეტი და მას გაუკეთეს ელექტრონული სამაჯური. ასევე ნახეთ, რომ 4 ადამიანი დააკავეს, რომელიც ძალადობაში ეჭვმიტანილი არ არის, ეჭვმიტანილია კი არა, ჩვენ ყველამ ჩვენ თვალი დავინახეთ, რა პირობებში, როგორ იქცეოდნენ ეს ადამიანები, ხომ? ყველასთვის თვალნათელია ყველაფერი. ბუნებრივია ამ საქმეებს ეკრება სასამართლოში, გარკვეულწილად გზა წავა ეს საქმეები სასამართლოში. მაგრამ ჩვენ ჯერჯერობით არ გვაქვს ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ ასევე დადგა სამართალდამცავი ორგანოების წარმომადგენლების პასუხისმგებლობის საკითხიც და ამ დროს სრულიად ბუნებრივია საზოგადოებაში სამართლიანობის განცდის შესანარჩუნებლად ან გასაჩენად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ დავინახოთ, რომ ხელისუფლება სამართლიანია, როგორც ოპოზიციონერების, თუნდაც ძალიან მოძალადეების მიმართ, ასევე იმ ადამიანების მიმართაც, რომლებსაც თავიანთ უფლებამოსილებას გადააჭარბეს და ადამიანების მძიმე დაზიანება გამოიწვიეს. ამას როგორ შეაფასებთ, რომ ხელისუფლება ჯერჯერობით არ აქტიურობს ამ თვალსაზრისით? ბატონო ბუნდო, ხელისუფლებამ დღეს საკმაოდ მძიმე ბრალდებით დაიწყო საქმის გამოძიება ხელისუფლების ძალადობრივი დამხობა. აქედან გამომდინარე აი ეს რაც ხდება დღეს ბატონ ნიკა მელიასთან დაკავშირებით, ეს არის ზღვაში წვეთ ის 4 თუ ხელისუფლების ძალადობრივი დამხობა იგეგმებოდა ამ შემთხვევაში, უნდა გამოიკვეთოს ორგანიზატორები, აქ ისე ხო არ ხდება სპონტანურად ხელისუფლების ძალადობრივი დამხობა, აქ არის მთელი ორგანიზება ხდება და უნდა გამოიკვეთონ ის პირები, რომელიც ამ ხელისუფლების თქვენ ფიქრობთ, რომ ეს დაგეგმილი იყო, ეს არ იყო, თქვა სპონტანურად
გავრილოვის ფაქტორით გამოწვეული რაღაც აღშფოთების ტალღაზე ოპოზიციური გააქტიურება. ეს იყო წინასწარ დაგეგმილი, რომ გავრილოვის საბაბად გამოეყენებინათ იმისთვის, რომ წინასწარ განზრახული ქმედება ჩაედინათ და პარლამენტში შეჭრილი იყვნენ ამის გამო. იცით როგორ არის ნებისმიერ აღშფოთებას, ადამიანების გულწრფელ აღშფოთებას განსაკუთრებით მსგავს თემებთან დაკავშირებით ჩვენ ვუყურებთ, რომ გარკვეული ოპოზიციური ძალები თავის სასარგებლოდ იყენებენ და ხალხის რისხვას მიმართავენ ხოლმე თავის ინტერესების დასაკმაყოფილებლად, მაგრამ სახელმწიფოს წინააღმდეგ. მე დღემდე გაუგნებული ვარ რა ერთი ფაქტით, რომ ამდენი ვთქვათ ხელისუფლება იყო რაღაცაში, დამნაშავე იმ რაღაც გარკვეულ პროცესებთან გამომდინარე. ერთი არ გამოსულა იმ ოპოზიციური ჯგუფიდან, რომელიც მოუწოდებდა ადამიანებს პარლამენტში შეჭრის და მე შემდგომში ერთ ნახევარ საათს საერთოდ გაქრნენ და ეს ბავშვები, ქალები, ყველა ჟურნალისტებიც მათ შორის იმ ჟურნალისტებმა უნდა დაუსვან კითხვა. სად იყავით თქვენ მამაცხონებულებო პოდიშთან სიტყვას რომ იმ პერიოდში როცა ჩვენ გვარბებდნენ ჭყალებში, ტყუებს გვესროდნენ. თქვენ სად იმან მე მახსოვს 2007 წლის 7 ნოემბრის დარბევა, როცა პოლიტიკოსებს სხვადასხვა საავადმყოფოებში მაშინდელ ოპოზიციურ მაშინ იმ პოლიტიკოსებმა არ დატოვეს საზოგადოება და საზოგადოებასთან ერთად იყვნენ. და იგივე ფაქტი მახსენდება მე 2008 წლის აგვისტოს კონფლიქტის დროსაც. ჩვენმა გმირმა სამხედროებმა იბრძოლეს მოსახლეობამ და გორიდან და გორის რაიონიდან საერთოდ შიდა ქართლიდან საერთოდ გაქრნენ ეს ადამიანები, რომელთაც მიატოვეს მოსახლეობაც და დაგვიჯარეს სიტუაცია იყო ახლაც. და ეს გარკვეულ წრეებში კი არა, საერთოდ საზოგადოებაში ძალიან დიდ აღშფოთებას იწვევს. და ამაზე ხელისუფლებამ უნდა გასცეს პასუხი იმ კუთხით, რომ მოსთხოვოს პასუხი იმ ოპოზიციურ პარტიებს თუ იმ ძალებს, რომლებმაც თუ დაგეგმეს ეს ხელისუფლების ძალადობრივი შეცვლა, რომ საზოგადოებისთვის ნათელი გახდეს ეს რაღაცა ტკბილი და თბილი და ის მოჩლეკვით საუბრის დრო უნდა დამთავრდეს რა ამ ქვეყანაში. თორე ჩვენ ამას არ მიეცემა პოლიტიკური ასე ვთქვათ შეფერილობა ბატონ ალექსანდრე. თუკი პოლიტიკური ლიდერების დაპატიმრება დაიწყება ამ ბრალდებით, ეს არ გამოიწვევს გარკვეულწილად რაღაც ჩვენ ვიცით რომ თქვა ყოფილი პრემიერ-მინისტრი, ყოფილი თავდაცვის და შინაგან საქმეთა მინისტრი მერაბიშვილი ახალაიას გულისხმობ დაპატიმრებულები არიან და არავინ არ თვლის მათ პოლიტპატიმრებად იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ კონკრეტული ბრალდებების გამო აქვთ მისჯილი და ის დანაშაულები არანაირ პოლიტიკურ ასე ვთქვათ ნაწილს არ შეიცავენ. მიუხედავად იმისა, რომ ისინი პოლიტიკური თანამდებობის პირები იყვნენ. უკვე დაიწყო ოპოზიციამ საუბარი მის თაობაზე, რომ ეს არ იქნება პოლიტიკური რეპრესიები და ლიდერების ჩამოცილება უნდა ხელისუფლებას, რადგან წინ არის 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები და მას პრობლემები შეექმნება. ჩვენ როგორი სახელმწიფოს აშენება გვინდა ბატონ პონტო? ევროპული სახელმწიფო, ცივილიზებული სახელმწიფოს ხო? ჩვენ ხო გვაქვს ყოველდღიურად თუ არა წელიწადში 2-3 მაინც რომ იტალიის, საფრანგეთის, სხვადასხვა დიდი ბრიტანეთის და სხვა ევროპული ქვეყნების სახელმწიფოების პოლიტიკურ ლიდერებს არამც თუ ასეთი მსგავს ამბებში, არამედ აი ფინანსურ გადასტომებსაც კი არ პატიებენ და 4 წლიან, 3 წლიან საჟელებს. იქ არავინ არ გვიყვარს, რომ ჩვენ პოლიტიკური ხა ბრიტანეთში და იტალიაში და გერმანიაში აზრად არ არის მოუვა რომ პარლამენტის შენობა თურმით არ დაიწყო მსგავსი რომ დანაშაულს თუ ჩადის და ის მტკიცებულებებით მაგრდება ჩემიდან დაწყებული ნებისმიერი არ აქვს ამას უშუალოდ ჟურნალისტი იქნება, მოქალაქე იქნება, პოლიტიკოსი იქნება თუ ასე შემდეგ. მე საერთოდ მომხრევა რომ თლიანად ყველა დეპუტატს მოეხსნას იმუნიტეტი პარლამენტში რა. რომ ყველას აბსოლუტურად დაწყებული თავის საქმიანობიდან დამთავრებული დღემდე რას საქმიანობდნენ თუ მათი რაიმე სახის ფაქტები არსებობს ეს იქნას გამოძიებული. იმიტომ რომ ეს манипуляცია რომ პოლიტიკური პარტიის რომელიმე წევრს ან ლიდერს თუ სამართალდამცავ ორგანოები დაიბარებენ ან ჩვენების ან მოწმის სახით ან რაღაცა მსგავს სახით რომ ეს არის პოლიტიკური ზეწოლა და პოლიტიკური დევნა ერთხელ და სამუდამოდ ამ ქვეყანაში უნდა დასრულდეს. ჩვენ რითი ვართ იმ პოლიტიკოსებზე ნაკლებნი რომლებიც პარლამენტში ან სხვადასხვა პოლიტიკურ პარტიებში ჩვენ რომ მსგავსი ქმედება ჩავიდინოთ, რასაც მსგავს პოლიტიკოსები ჩადიოდნენ თუნდაც იმ ღამეს. ჩვენი ადგილი სად იქნება იმ კონკრეტულ მომენტში?
რა თქმა უნდა სამართლებრივ ორგანოებში ხო ჩვენზე მე ჩვენ დავიწყოთ ამაზე რომ ჩვენ ახან სადღაც პროფესორულად სადღაც ის პოლიტიკური დევნა ხორციელდება პოლიტიკური დევნის განხორციელება ხდებოდა იმ პერიოდში მართლა იმ ავადსახსენებელ პერიოდში რომელსაც კოჰაბიტაცია გამოუცხადეთ და ჩვენ საზოგადოებაც ავყევით აი ამ კოჰაბიტაციას არა აქვს ამას მნიშვნელობა ვისი წევრიც არ უნდა იყოს დღევანდელი სახელმწიფო პარტიის შიგნით იქნება თუ ოპოზიციაში იქნება სადაც არ უნდა იყოს სამართალდაღობა აქვს ჩადენილი არის ეს მტკიცებულებებით გამაგრებული უნდა დაიწყოს მის წინააღმდეგ ძიება იქნება და საზოგადოებისთვის ყველაფერი უნდა გახდეს ნათელი და არა ისე კულუარებში წყდებოდეს ამა თუ იმ პოლიტიკური ლიდერის თუ პოლიტიკური პარტიის ადამიანებს ამ პროცესებმა 20-21 ივნისის ღამემ ხელისუფლება დაასუსტა თუ გააძლიერა ბატონო ალექსანდრე შესაბამისად ოპოზიციასთან დაკავშირებითაც კითხავ ხელისუფლებასთან მკვეთრად დაპირისპირებული ეს რადიკალური ოპოზიცია დაასუსტა თუ გააძლიერა ვიღაცამ ამით უნდა ისარგებლოს თუ აქამდე ფიქრობდა ოპოზიცია რომ ამით ისარგებლებდა და პარლამენტში შეჭრით ასე ვთქვათ რევანშისტები ძალაუფლებას დაიბრუნებდნენ დღეს ჩვენ უკვე ვხედავთ რომ ძალიან შეშინებულები საუბრობენ იმის თაობაზე რომ არც კი გაუვლიათ გულშიც არ გაუვლიათ მსგავსი რამ ვინ გაძლიერდა და ვინ დაასუსტდა 20-21 ივნისის ღამით ისიც როგორ არის აი ამ ქვეყანაში აი ესეთ მსგავს ტრაგედიებზე რომ თქვათ ოპოზიცია გაძლიერდა მსგავსი ტრაგედიით თუ ხელისუფლება აი ამაზე როცა არის საუბარი და ესეთ თემებზე აი ეს არის თვითონ ტრაგედია რატომ ჩვეულებრივი პოლიტიკური პროცესია ვიღაცის დასუსტებით ვიღაცა ძლიერდება თავიდანვე ეგ მაღალ მატერიებზე საუბარი ასე ვთქვათ ამ შემთხვევაში ეს ის რასაც ლაპარაკობთ მაგრამ ვიღაც რომ ამით ისარგებლებს ეს ამას მე მგონი ლაპარაკობს ამ შემთხვევებმა ოპოზიცია რაიმენაირი ფორმით გააძლია იმიტომ რომ ისინი მორალურად აბსოლუტურად ფსკერზე არიან იმიტომ დღემდე არ მოუხდიათ იმ დაზარალებულებისთვის ბოდიში რომელთა აი ამათი ასეთი ოპოზიცია ამბობს რომ ეს ხელისუფლების ბრალია და ხელისუფლება უნდა მოუბოდიშოს ამ ადამიანებს. ხედავთ ამ რევანშისტების დანაშაულს იმაში რომ საბოლოო ჯამში ხელისუფლება მოგერიების ფარგლებში ძალადობის გზით წავიდა და ეს ადამიანები რომ დაზიანდნენ. ადამიანები რომლებსაც თვალი დაკარგეს ამაში დამნაშავე ხელისუფლებაა თუ ოპოზიცია მხოლოდ თუ ორივე ერთად. ორივე ერთად რა თქმა უნდა ხელისუფლებას მანამდე არ უნდა მieყვანა საქმე და იმ ჩანასახშივე უნდა აღეკვეთა. დღეს ხო ვამბობთ რომ ესე იგი ხელისუფლების დამხობა ესე სპონტანურად არ ხდება რა ეს იგეგმება საბამისი ინფორმაციებით არიან აღჭურვილი საბამისი ორგანოები და სხვათა შორის მინდა აღვნიშნო ბრძნული გამონათქვამია ციხეში გინდან ხდებაო იქნებ გააკვიოს სამართლებრივ ორგანოებმა რომ აი ამ პროცესებს ვინმე თვითონ იმ ხელისუფლების შიგნიდანაც ხომ არ უწყობდა ხელს აი ასეთ მსგავს პროცესებს და როდესაც გულისხმობთ კონკრეტულად არ ვიცი მე რას გულისხმობ იმიტომ საიდან აღმოჩნდნენ პარლამენტში ის ადამიანები საიდან აღმოჩნდნენ დაწერილი რაღაცა ტექსტებით უკვე წინასწარ გამზადებული ტექსტები საიდან ხო პლაკატებით საიდან აღმოჩნდა ის 80 კაცი თუ რაღაცა ერთი ადამიანის საშით დაშებული საშით იმ პარლამენტში რატომ მანამდე არ გააკონტროლეს რატომ მოქალაქეების ან იმაში რა ქვია პარლამენტის ოთახში რომ შედიოდნენ იქ დეპუტატების სხდომათა დარბაზში. საიდან აღმოჩნდა ეს ხალხი? ან კაი გარულოვი ეს დაუგმეთ ყველამ ერთად, მაგრამ სხვა დეპუტატი საიდან აღმოჩნდა იმ სკამში? აი ამაზე თქვენ ვფიქრობთ თუ არა რომ ხელისუფლებას სააკაშვილის მიერ შემოღებული ეს პლასმასის თუ ბრეზინის ტყვიების გამოყენება უნდა ეკრძალა 2007 წლიდან სააკაშვილმა ამოქმედა ეს და საბოლოო ჯამში ჩვენ დავინახეთ, მაშინ სხვათა შორის უკანა რიცხვით ამოქმედეს ეს კანონი, როდესაც ნახეს რომ უამრავი ადამიანი დაზიანდა მათი მოქმედების შედეგად. დღევანდელმა ხელისუფლებამ არ გააუქმა, არ ამოიღო კანონი და ფიქრობ თუ არა რომ საჭიროა ეს არალეტალური იარაღი, რეზინის ტყვიები ამოღებული იყოს და მარტო ელექტროშოკი, თქვათ, წყალი და გაზი დარჩეს მიტინგების დასაშლელად. ბუნებრივია ხელისუფლებაც განიცდის ახლა იმას რომ 18 წლის გოგოს თვალის გარეშე დარჩა ახლა ეს ტრაგედიაა იმ ადამიანის მაგრამ რო არ ყოფილიყო ის რეზინის ტყვიები ხო არ მოხდებოდა ეს ტრაგედია ნუ რეზინის ტყვიები აი ზუსტად ესაა ხელისუფლებამ აღნიშნა რომ ზუსტად ესაა გამოსაძიებელი იმიტომ რომ ბატონ ბონდო იცით რა შეასახმე ძალიან ბევრ სისტემაში ძალიან ბევრ სტრუქტურაში ახლა აღარ მინდა აქ ამ თემაზე სხვა დროს მოგვეცემ ალბათ ამ თემაზე საუბარის საშუალებაც რომ თითქოს
აი ხა მავნებლებივით ნუ არ ვიტყოდი, მაგრამ ას დივერსანტებივით არიან ჩამსხდრები წინა ხელისუფლების. მე არ ვამბობ მავნებელი არის მავნებელი, საქმის განფუჭებელი არის საქმის განფუჭებელი, დამნაშავე არის დამნაშავე. არ აქვს მნიშვნელობა წინა ხელისუფლებაში იყო თუ დღევანდელი. მაგრამ ეს გადმონაშთები დღესაც ბლომად არიან ყველა სისტემაში აბსოლუტურად. და ზუსტად ეს უნდა გამოიძიონ, რომ რატომ მოხდა ის ტყვიები მაინც და მაინც თვალის და სახის და ყბის და თავის არეში. მაგრამ ისიც უნდა გამოიძიონ, ვინმიზი და ის ბოთლში ჩაყრილი ქვები და კენჭები და ის ფილები და ის თუნდაც ის პოლიციამ თქვა ის მოლოტოვის კოქტეილები. მერე აქ იყო საუბარი იმაზე, რომ დევნა განხორციელდაო. რა დევნაზეა საუბარი? პირიქით რა ჩვენ მთელი ღამის მანძილზე იქ უნივერსიტეტთან რაც მოხდა, იქ ესეც ხელისუფლების ბრალია? ის მანქანების გადატრიალება მოქალაქეების ფილარმონიასთან. არა, რასაკვირველია, ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ეს ახალგაზრდები და ეგრეთ წოდებული შპანა ძალიან აგრესიულები მოსახლეობასაც შეურაცხყოფას აყენებდნენ, იყვნენ აბსოლუტურად უკონტროლოები. 2 საათის განმავლობაში პოლიციელები ახლოსაც არ მიდიოდნენ. პოლიციური ძალები, ჩვენ მოქალაქეები, თქვათ, ხელისუფლება ვერ აკონტროლებდა ვეღარ. თვითონ ეს ამათ მოწოდებებს აყოლილი ადამიანები არ იყვნენ. სად იყვნენ ისინი? ხო ხედავდნენ რომ მისი ძალადობა ხდებოდა მოქალაქეებზე, იქ მანქანასატრიალ გამოსული იყო რომელიმე ერთი დაეგმო, მოეწოდებინათ ბავშვებო, შვილებო, რა მაგრამ საქმე იცტრაშია. აი ეს თვალი რო დაკარგოდა ვიღაცას. ვიღაცა ღმერთმა ანუ არ დამსაჯი, მაგრამ ვიღაცას ეს სურდა. აი ეს არის ყველა. არა, ვიღაცას კი არა, ჩვენ შეგვიძლია ვთქვა კონკრეტულად, რომ სააკაშვილის და მის ხარდა მის კატალოგად ლიდერებს ამისი სურვილი ჰქონდათ. მე ძალიან კარგად მახსოვს 2008 წლის აგვისტოს ომის დროს მუდმივად იმას გაიძახოდნენ, რომ აი რას ლაპარაკობთ, CNN-ი ჩვენზე ლაპარაკობს და ტელევიზიო ჩვენზე ლაპარაკობს, თითქოს კარგ რამეს ლაპარაკობდნენ და ქორწილზე ლაპარაკობდნენ საქართველოში. ლაპარაკობდნენ იმაზე, რომ საქართველოს ოკუპაცია მოხდა. და მათ უხაროდათ ის, რომ ამდენი ადამიანი დაიღუპა და უფრო აქაც სურდათ ალბათ, რომ უფრო მეტი ყოფილიყო მსხვერპლი და შესაბამისად უფრო მეტად ეყვირათ, რომ აი ხელისუფლებამ ადამიანები დახოცეს. აი ზუსტად ეს არის, რომ ხელისუფლებამ ეს უნდა გახადოს საზოგადოებისთვის თვალნათელი და დღის სინათლე უნდა ანახოს აი ამ ფაქტებს. იმიტომ ხელისუფლების ძალადობრივი გზით დამხობა ესე ჰაერიდან არ ხდება რა და შიშველი ხელებით კიდევ არ ხდება და არც მე პირდაპირ გეტყვით რა ეს მელია იყო, მელია შეიძლება მე პოლიტიკურ არ მინდა გადავიდე, მაგრამ იმიტომ იურისტი ვარ და მაგრამ მელია შეიძლება იყო რაღაც როგორც მოქალაქე, რასაც უყურებდი, ეს იყო რაღაც მღვდელი გაპონის კი, მე ვუწოდე მას იმავე რამეს, რომ მას შეასრულა მღვდელი გაპონის როლი. ხვალდაზე რომ დაფიქრდება ეს, რომ თვითონ რა როლის შემსრულებელი იყო, შეიძლება ვიღაცისთვის ეს მისაღებიც კი იყო, ეხლა შეიძლება სისულელე თქვა, მაგრამ მისი რაღაც ლიკვიდაციის მსგავსი რომ მომხდარიყო, ეს იმ ძალისთვის იყო შეიძლება, ანუ ეს რატომ გამოვრიცხავ? თუ ასეთი ბრალდება არსებობს, რომ ძალადობრივი გზით დამხობა, ყველა ეჭვი გვიჩნდება და ეს მარტო ჩემი კაც მთელი საზოგადოება ასე ფიქრობს და ასე ძალიან ბევრი საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილი რომ არ გამოდიან და ხმამაღლა არ ამბობენ, ეს იმას არ ნიშნავს, რომ და სხვათა შორის აქ საუბარი იყო გახარიას გადადგომასთან დაკავშირებით. გახარიას გადადგომა კი არა, გახარიას ჯერ პირველ რიგში იმისთვის უნდა მადლობას არ ვიტყვი, იმიტომ რომ მაგრამ მსგავსი ალბათ სხვა რომ ყოფილიყო შინაგანთა მინისტრად უფრო სუსტი ნებისყოფის ან უფრო ფატალური შედეგი და დღეს შეიძლება რაღაც სამოქალაქო საშინელი დაპირისპირება ყოფილიყო. შესაძლოა აი მე ახლა წაგიკითხავთ, შესაძლოა ცეცხლსასროლი იარაღიც კი გავარდნილიყო, იმიტომ რომ კანონში წერია ცეცხლსასროლი იარაღის გამოყენება რა შემთხვევაში არის შესაძლებელი. დავასრულებთ შეიძლება. უკიდურესი აუცილებლობის შემთხვევებში თუ და ახლა მე ჩამოვთვლი რა შემთხვევაში. პირისა და საკუთარი თავის დასაცავად, როდესაც საფრთხე ექმნება სიცოცხლეს ან ჯანმრთელობას. უკანონო თავისუფლება აღკვეთილის გასათავისუფლებლად. მისთვის წინასწარი შეცნობით ძალადობრივი ქმედებისათვის ან განსაკუთრებით მძიმე დანაშაულისთვის დაკავებულის გაქცევის აღსაკვეთად. ძალადობრივი დანაშაულის აღსაკვეთად თუ პირი წინააღმდეგობას უწევს პოლიციელს. ეხლა მომისმინეთ ყურადღებით, აი მომდევნო პუნქტი. ანუ ცეცხლსასროლი იარაღის გამოყენების უფლება აქვს პოლიციას. დაცულ ობიექტზე
სახელმწიფო ორგანოზე ან და საზოგადოებრივ ორგანიზაციაზე თავდასხმის მოგერიებისას და არის საშიში ცხოველის თავდასხმისგან ადამიანის დასაცავად. ანუ პოლიცია სამართალდამცავი ორგანოების წარმომადგენლებს აქვს შესასრული იარაღის გამოყენების უფლება დაცულ ობიექტზე სახელმწიფო ორგანოზე ან და საზოგადოებრივ ორგანიზაციაზე თავდასხმის მოგერიებისას. ხელისუფლების წარმომადგენლებმა შინაგან საქმეთა სამინისტრმა და პრემიერ-მინისტრიც იქ იყო პარლამენტის შენობაში ფაქტობრივად გადაარჩინეს ქვეყანა და შეიძლება ითქვას გადაერჩინეს საკუთარი თავიც. რომ არა ამოქმედეს ეს კანონი და დაცულ ობიექტზე უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოზე, სახელმწიფო ორგანოზე თავდასხმის დროს თავდამსხმელები არ მოიგერიეს შესასრული იარაღით. რისი უფლებაც კანონით ჰქონდათ, მაგრამ მორალი ვერასოდეს გაამართლებდა ბატონ ალექსანდრე. რომ მან დახოცეს ხალხი მაგ კონკრეტულ მოწმობასთან დაკავშირებით მე ალბათ ეს იქნებოდა აბსოლუტური სიგიჟე. ეს არის ტერორისტული თავდასხმის შემთხვევაში, მე მესმის თქვენ რასაც ამბობთ. მაგრამ შიგნით რომ შეჭრილი იყვნენ, რანაირად უნდა მოეგერიებინათ. როგორ უნდა დაეცვათ ხელისუფლების წარმომადგენლები, რომლებიც ეზოში იყვნენ. მაგრამ თუ მაგალითად მათ ექნებოდათ ის გამზადებული წინასწარი, იცით რა შეასახმე, როდესაც ხელისუფლებამ თავის დროზე აღმოაჩინა ეს ჩაწყობილი იარაღები, კონსერვები, რაღაცა ყუთებში და ამას ამას ყველაფერს მისცეს ისეთი რა სახე და ნუ მეორე გადანახული იარაღები, კასრები, რომ კასრებში შეიწყეს გამოძიება იმაზე, რომ ვის ეკუთვნოდა ეს იარაღი, რა მიზანს ემსახურებოდა, რისთვის უნდა ყოფილიყო გამოძიება. მე მთელი ამ წინა საარჩევნო პერიოდის მანძილზე გვესმის გამუდმებული თავდა, ანუ ხელისუფლების დამხობა ანუ ხელისუფლების დამხობა ზოგადად ეს სიტყვა გულისხმობს ზალადობის გზით და მათ შორის იარაღებითაც. აბა დანარჩენი არჩევნების გზა და იმას დამხობა არ ქვია. ისიც არის არჩევნები, ხო? და დღემდე ვერ მივხვდი რა ანუ როგორც მოქალაქე, რომელსაც წარმოდგენა არ აქვს ამ პოლიტიკაზე, ანუ უყურებ ტელევიზორს და დღემდე ვერ მივხვდი პარლამენტში შესვლა ასეთ როცა უყურებ შენ და პირდაპირ მიყავს აშკარა პროვოკაციაზე. და იმაზე რომ იქიდან შემდგომში აუცილებლად ძალადობა, იმიტომ თვითონ ძალიან კარგად იციან კანონი, რომ პოლიცია გამოიყენებს ამ ძალადობის თან დაკავშირებულ რაღაც გარკვეულ მუხლებს. რომ შეიკავოს. ბუნებრივია. თვითონ იყვნენ ხელისუფლებაში და ძალიან კარგად იციან. იგივე სააკაშვილის დროს 2007 წელს ან 2011 წელს ვინმეს რომ პარლამენტის კი არა, ნებისმიერი უფრო დაბალი რანგის სახელმწიფო სტრუქტურაში, სახელმწიფო ორგანოში შეჭრა დაეპირებინა, ეჭიც არ მეპარება, რომ აბსოლუტურად სულ ყველას პირდაპირ ვიტყვი დახოცავდნენ. მიუხედავად ამისა 2012 წელს ოცნება ანუ ის რაც მოხდა, ის ზალადობის გზით არ მოხდა, არჩევნების გზით. რა თქმა უნდა, ეს ყველა მიუხედავად იმისა, რომ მე მახსოვს მაშინდელი საზოგადოების განწყობა ძალიან ბევრს, ანუ გაჭირებულებს, ჯერ 300,000-ამდე მარტო პროპორციონალი იყო, ხო? აბსოლუტურად არაფრის გამო იჯდნენ ადამიანები. აი ამ ადამიანებს მართლა სურვილი ჰქონდათ, რომ ძალადობით დაემხოთ იმ პერიოდის, მაგრამ მიუხედავად ამისა შეძლო ის მაშინდელმა ოპოზიციამ და სხვათა შორის მე მინდა აღვნიშნო ბატონ ბიძინა ივანიშვილის როლი ამ ყველაფერში და ის უმადურობის ტალღა, რომელიც ამ ადამიანის მიმართ ამ წლების მანძილზე ხორციელდება, რომ დადგება დრო და ამ ადამიანს მარტო იმ ქველმოქმედებით, რომელიც ამ ქვეყნის აქ გაკეთებული 3 მილიარდამდე, მე დამისახელებ ბატონ ბონდო სოფლიოში, მარტო საქართველოს სოფლიოში, ვინმე ამ პოლიტიკოსი ან რომელიმე მსგავსი, ანუ ბიზნესმენი, მილიარდელი, რომელსაც თავის საკუთარი ქვეყნისთვის ეს ხო არის დოკუმენტად დაგუგლონ და ნახავენ, ხო ეს ხო არ არის გაყალბებული მონაცემები და რაღაც, რომ 3 მილიარდ დოლარზე მეტი კონდეს დახარჯული საკუთარი ქვეყნის განათლებისთან დაწყებული ყველა სფეროში. და ასეთი ადამიანის მიმართ ეს გაუთავებელი რაღაცა კარგი გააკრიტიკე რაღაცაში, რაც არ მოგწონს და მერე დაიწყე ან მადლობა გადაუხედ, მერე დაიწყე გაკრიტიკება, რაც არ მოგწონს, მაგრამ ასეთი ფორმით ეს არის დაუშვებელი და როცა ესეთი უმადურობა ხდება კონკრეტული პიროვნების მიმართ, ანუ ეს არის მადლობა ბატონ ალექსანდრე სტუდიაში მომბრძანებისთვის. დიახ, მინდა დავამატო რომ იმედი გვაქვს რომ ხელისუფლება საზოგადოებასთან ერთად ერთობლივზე არ ხდება მხოლოდ ხელისუფლებამ დაიწყო დაგეგმა ანუ გამოძიება და მიიყვანა ბოლომდე საზოგადოება აუცილებლად უნდა ჩართოს და არა მხოლოდ სახალხო დამცველი ან არასამთავრობოები რომლებიც ესე გამოკერებულები არიან ამ ქვეყანას.
საზოგადოების ყველა წარმომადგენელმა საზოგადოება როგორ ჩაერთვება ეხლა თქვენი იურისტი ბრძანდებით სხვადასხვა საზოგადოება ვერანაირად ვერ მიიღებს მონაწილეობას გამოძიებაში სახალხო დამცველის ვერ მონაწილეობს თქვენ ალბათ გულისხმობთ არა სისხლის სამართლის საქმეების საჯარო განხილვა არ ხდება თქვენ გულისხმობთ ალბათ ამ საკითხებთან დაკავშირებით საზოგადოების მეტ ინფორმირებას და არა იმას რომ ინტერაქცია მოხდეს და ჩვენ ჩავერთოთ ეხლა გამოძიების პროცესში გამორიცხულია მაგას მე გულისხმობთ რომ მიაწოდონ ხელისუფლების რომ საჯარო გახადონ ეს თუ როგორ დრანაირად რა ფორმით ხდება გამოძიების მიმდინარეობაზე გამჭვირვალე იყოს და უფრო მეტი ინფორმაცია ჰქონდეს საქმეებში რომ ამ ქვეყანაში ერთხელ და სამუდამოდ უნდა სამართლიანობამ და თანასწორობამ მიზეინოს და არა ესეთმა ანტისახელმწიფოებრივმა გამოვლინებებმა რომელსაც დიდი მადლობა ბატონი ალექსანდრე ჩხიტაური სამართლის დოქტორი პროფესორი სტუმრობდა ობიექტივის ღამის სტუდიას მე მაყურებელს და მსმენელს შევახსენებ რომ 20-21 ივნისის ვერტყვი უფრო სწორედ 20-21 ივნისის ღამის მოვლენება კიდევ ერთხელ ცხადად წარმოაჩინა რომ სააკაშვილ-ბოკერიას მმართველობის შეფასება და ამ რეჟიმის დამნაშავე წარმომადგენლების დასჯა აუცილებელია საქართველოს პარლამენტში მზადდება დადგენილება და შესაბამისად ამ დადგენილებას კენჭს უყრია სრულიად ბუნებრივია საპარლამენტო უმრავლესობა მოამზადა დადგენილება 20-21 ივნისის ღამის მოვლენებთან დაკავშირებით. კარგი იქნება თუ ამ დადგენილებასთან ერთად იფიქრებენ საქართველოს პატრიოტთა ალიანსის მიერ მომზადებული რეზოლუციის მიღებაზეც ეს რეზოლუცია შარშანი რომ მიიღოთ დღეს ჩვენ ძალიან ბევრ პრობლემას ავიცილებდით თავიდან მაგრამ შეიძლება ითქვას ახლა კი არის დაგვიანებული მაგრამ ახლა საშური საქმეა ეს და სწორედ ამ და სხვა მოთხოვნებით 7 ივლისს საღამოს 5 საათზე სპორტის სასახლეში საქართველოს პატრიოტთა ალიანსი მართავს ფართომასშტაბიან შეკრებას და მე მოუწოდებ ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას რომ აქტიური მონაწილეობა მიიღონ იქ არ იქნება მხოლოდ სააკაშვილ-ბოკერიას ხელისუფლების წარმომადგენლების რეჟიმის გასამართლების სხვა სერიოზული მოთხოვნებიც არის ასევე ეს არის დავით გარეჯის დაცვა განათლების საკითხები საოჯახო ბიზნესის საკითხები და ასე შემდეგ არის თემები რომლებთან დაკავშირებითაც თითოეულ ჩვენგანს უნდა გქონდეს ერთიანი პოზიცია. ამიტომ 7 ივლისს საღამოს 5 საათზე სპორტის სასახლეში ყველას გელოდებით. მე ჟურნალისტი ბრონზო მძინარაშვილი ვარ, კარგად გრძანდებოდეთ.